Zug die Dalmühe Salme wie Abchases. Zug die Dalmühe Salme wie Pelzakatolos. Sakatolos Gaumar. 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 Ara traditsionulat tsminda daivtsqo chemi sitqva. Chemi otsnebis didi natsili ukve axta. Me mudam vambobdi rom kartvelebi zalyan nijerebi vart da megrelebi gamorchauli nijeri kartvelebi arian. Აი მოხდა, აბა შეხედეთ რა ხდება სამეგრელოში. აბა ნახეთ როგორ დადგა სამეგრელო. ზუგდიდიდან მივესალმები ჩვენს ხალხს, ჩვენს ტანჯულ პატიმრებს, მთელი საქართველოს ციხეებსა და კოლონიებში. ჩემო ხალხო, მთელი საქართველო ფეხზე დადგა. ჩვენ საბოლოოდ დავინახეთ სააკაშვილის რეჟიმის სახე. ამიტომ დღეს მე მიმართავ აღსვეთებისაგან ყაღზე შემდგარ ჩვენს ახალგაზრდობას. ჩვენ შეურაცხყოფილ ხალხს და ცხადია ჩემი მიმართვა ჩოულკალაპოც ვეღარ გახყვება. მე მოგიწოდებთ სიდინჯისაკენ, სიმშვიდისაკენ, მაგრამ არა ამ დანაშაულის დავიწყებისაკენ. თავისუფალი დემოკრატიული ქვეყანა, ევროპული თანამეგობრობის ღირსეული წევრი, აი ამას ფიდებით ჩვენ, აი ამას მივახცევთ ჩვენ. ჩვენ ერთმანეთს ჭირდებით ამ არჩევნებში. ჩვენ ერთად დგომით ხოლოდ შეგვიძლია მივახციოთ ჩვენი ქვეყნის გამარჯვებას. ხოლოდ ერთად დგომით მოიგებთ ამ ბრძოლას. ჩვენ გწამს და მტკიცედ გჯერა რომ გაიმარჯვეთ არჩევნებში. ქართველი ხალხი გაიმარჯვებს. საქართველო გაიმარჯვებს. ჩვენ ერთად შევქმნით უკეთეს მომავალს და ერთად ავისრულებთ ქართულ ოცნებას.